Arasamtorobo sektori regionebshi gazrdil sabiujeto kharjebze saubrobs. Saertashorso gamjurvalobam kuleva 27 munitsipalitetshi chaatara. Angarishis mikhedvit dadgenil normas mkvetra dajarbebs gamgeobebshi da sakrebuloebshi dasakmebulta khelpasebi. Adgilobrivi tvitmartvelobis kodeksis 156-e mukhlis tanakhmat. Sajaro momsakhureta shromis anazghaurebis kharjebi ar unda aghematebodes munitsipalitetis byudjetit gatvalisinebuli kharjebis 25%. Arasamtorobo organizatsiis kulevis გავითვალისწინებთ და აღვა ქვემო ქართლის სამ რეგიონში ფიქსირდება. თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტში შრომის ანაზღაურებაზე საბიუჯეტო ხარჯების 26.24% ეხარჯება. დმანისში საჯარო მოსამსახურეთა ხელფასი მთლიანი ბიუჯეტის 29.97% შეადგენს. კვლევის მიხედვით ყველაზე მაღალი ციფრი წალკაში დასახელდა. აქ შრომის ანაზღაურებაზე გათვალისწინებული თანხა მთლიანი ბიუჯეტის 33.61% შეადგენს. წალკის მუნიციპალიტეტის გამგებელი აღნიშნულ ინფორმაციას აბსურდოს უწოდებს და აცხადებს, რომ მუნიციპალიტეტში სახელფასო ფონდი არ გაზრდილა და მუნიციპალიტეტი კანონით დადგენილ ზღვარს არ ცდება. Არასამთავრობო ორგანიზაცია კი მუნიციპალიტეტების ხელმძღვანელ პირებს მოუწოდებს მოკლე ვადებში და აკონკრეტონ ბიუჯეტი და შესაბამისობაში მოიყვანონ კანონის ნორმებთან.